განათლების სამინისტრო ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის მზად არის ეს განცხადება დღეს დიმიტრი შაშკიდმა მთავრობის ხდომაზე გააკეთა. მინისტრის განმარტებით საგამოცდო ტესტები დიდი ბრიტანეთიდან უკვე ჩამოიტანეს და შინაგან საქმეთა სამინისტროს რაიონულ განყოფილებებში განათავსეს. ერთიანი ეროვნული გამოცდები 28 ივნისს უნდა დაიწყოს. ჩვენ როგორ დავპირდით საზოგადოებას აგვისტოს ბოლომდე აუცილებლად გამოვაქვეყნებთ ყველა შედეგებს, თუ ადრე ეს ხდებოდა ოქტომბერში და საკმაოდ ბევრი ნერვიულობა იყო ამასთან დაკავშირებით, წელს პირველად უკვე აგვისტოს არ გადავაცილებთ გრანტის განაწილების და საერთოდ შედეგების გამოქვეყნებას.